ქვეყანაში სულ პრო უარესდება დემოკრატიული პროცესები, ჯერ კიდევ 2019 წელს ქვეყანამ დემოკრატიული ინდექსით 90-89 ადგილი დაიკავა და 10 პუნქტი ჩამოქვეითა. Წინა საარჩევნოთ ის რასაც ქართული ოცნება აკეთებს, არაფერ კავშირში არ არის დემოკრატიასთან და სიტყვის თავისუფლებასთან. Ის ზეწოლები, რომელიც მიმდინარეობს ჩვენ აქტივისტებზე, ჟურნალისტებზე, ის ძალადობა, რომელიც სხვადასხვა ოლქებში იჩენს თავს, ეს არის პირდაპირ საწინააღმდეგო 21 საუკუნის ცხოვრების წესის და დემოკრატიის და თავისუფლების. ლელო, ვაცხადებთ, რომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა ჩაობაროთ ისტორიას ძველი პოლიტიკა, ძველი ხელისუფლება. Ეხლანდელი და იმის წინანდელი ხელისუფლება, იმიტომ რომ ქვეყანას ჭირდება ახალი ტალღა, ახალი ძალა ჭირდება ქვეყანას, სუფთა ადამიანები ჭირდება, პროფესიონალები, რომლებიც პირველ რიგში იქნებიან ქვეყნის თითოეული მოქალაქის სიტყვის თავისუფლების და დემოკრატიის სადარაჯოზე. ოკუპირებული ტერიტორია არის ის ნიშნული საიტკენაც მიდის მთელი ჩვენი პროგრამის განხორციელება. გულისხმობ იმას, რომ ეკონომიკა პირველ რიგში სასწრაფოდ უნდა დავდგეთ ფეხზე, შევქმნათ საკმაოდ სერიოზული მძლავრი საინვესტიციო გარემო, შევქმნათ სამუშაო ადგილები, სასწრაფო წესით დავიწყოთ ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის და მის უკან ქალაქ ანაკლიის მშენებლობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, ასევე ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს ერგენეთის მიმართულებით თავისუფალი ეკონომიკური ზონის შექმნა, სწორედ ეს იქნება პირველი გაჩერება ჩვენი დევნილების და საერთოდ ჩვენი საზოგადოების მუშაობის დაწყება, საერთო საქმის კეთება და ამას დაემატება ის პოლიტიკური მოლაპარაკებები, რომელიც აბსოლუტურად ახალი ტალღა იქნება ჩვენი და აფხაზი, ჩვენი და ოსი ძმების მოლაპარაკების მაგიდას. ოპოზიციის მხარდამჭერებზე და ლიდერებზე თავდასხმაზე რო ვისაუბროთ, გუშინი ყოსეთ შემთხვა ანას ბაღის აქტივისტის თემას და კიდევ ევროპული საქართველოს ლიდერი წინა საარჩევნო გარემო Cine soret amas miezgna chveni dghevandeli preskonferentsia da briefingi soret es ariso kartuli otsne baketebs qvelapers imisatvis rom cina saarchevnot ar mitses adamianebs tavisula tavisi azres gamokhatvis sashualeba jurnalistebs rats qvelaze mtavaria iseni ashineben qvela administratsiuli berketit im adamianes romlebits arian socialur დახმარებაზე, ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ამათუმ სახელმწიფო უწყებაში და შესაბამისად აკეთებენ ყველაფერს იმისათვის, რომ შეინარჩუნონ როგორმე ძალაუფლება. ეს მათ არ გამოუვათ 31-ში ჩვენ ქართულ ოცნებას, რომელიც მოვიდა დემოკრატიისთვის და სამართლიანობის აღდგენისთვის და რომელმაც საწინააღმდეგოდ გააკეთა ყველაფერი, გადაიბარა ნაციონალური მოძრაობის პროკურორები, მოსამართლეები და მართავს მას ისევე წარმატებით, როგორც ნაციონალური მოძრაობა მართავდა, ჩვენ ამ ძალებს გავისტუმრებთ სახლში. დიდი მადლობა.